რა შეიცვალა თქვენ ცხოვრებაში ხელისუფლების შეცვლის შემდეგ? არაფერი არ შეცვლილა. დამპალი ივანიშვილი მოვიდა და არაფერი აგე დავისეთქვა და ფული არ მაწეს. როგორც ვიყავი ისე ეგრე ვარ, წისვლა არ ამბობა. ჯერჯერობით მნიშვნელოვანი ძვრები არ ჩანს, მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს რომ ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ძალიან ბევრი რამ კიდევ ჩვენს სასიკეთოდ უნდა შეიცვალოს. სექტემბრისთვის უფასო ციგნები იქნება. შეღავათია. ჩემთვის თორე ჩემი შვილებისთვის არის შეღავათი. მოთ, მაგრამ შეცვლით ახლა ცხოვრება წინ მიდის, რა თქმა უნდა. ისე ვისი არა ვარ. ცხოვრება ახლა თანდათანობი წინ წაგვივიდა და კარგა თავი. ივანიშვილმა რომ მოხდა ფულები, მაყოფილები ვარ ძალიან. აბა რა გვაქვს ახლა? დაგვიძვირდა, ყველაფერი ძვირია. არაფერ არა აქვს ისა, რაც კიდე ხოლმე ეს ჩვენ პენსია რა გასავალია. ჩვენი გაჭირვების, ჩვენი ოპერაციების გულისათვის აღარც მამული გვაქვს, აღარც დედული, რითონავი ცხოვრობთ. ჩვენი სტარები რამდენი არიან ამ ქვეყანაზე შვილო? მე ამ ცხოვრებისა ძალიან უკმაყოფილო ვარ. ჩვენთვის წინსვლა არ არის, არ არსებობს. უნდა გამოუჯობესებულიყო რომ დავისეთქვე კომპენსაცია არ მიმიღია, მაგალ გექტიანე მერევოდა ველოდებით რომ რაღაც იყოს. მოგცემენ არ მოგცემენ კიდევაც არის. იგივე იმაზე რა. არც გაუმჯობესებულა და არც გამოკეთებულა რაღაცა. ახალი დავწვარება ციფრები არაფერი არ დავეფარეს. ჯერჯერობით არაფერი და ვნახოთ იმედი გვაქვს. არაფერი ისე ვიგრია, რაც ვეყავ ისე ვიგრია. აბა რა შეიცვალა? გავნადგურდით დავისეთყვენით და თავრობამ მოგაშველა რა. რა თქმა უნდა, წამოვედით ცოტაწია. ისეთი არაფერი. ჯერჯერობით არაფერი, ისე ვისაია. წინსვლა მაინც და მაინც არ აგვაქვს. არაფერი არ შეცვლილა, რა შეიცვლა? არაფერი არ შეცვლილა. უფრო უარსა თავართ. არაფერი არ შეცვლილა. ატომი გვაქვს ბევრი, მაგრამ ვერ ავყიდით. აგე ფასი არ აქვს და თავალინია ფასი. და ეს არ არის. საკონსერვო ქარხანა არ არის. საკონსერვო არის, რომ ამჯერად ჩაუბაროს და ცოტა რაღაცა ავიღოთ. და ესე ტვენტ რა აი გატან იმა გორითია ვაშტატამა და ვერ ავყიდით. ეს მქონდა პენსია კი დამჭა ისე ვიზე მაგრამ დახმარება მქონდა როგორც მარტო ხელა პიროვნება და ისიც მომიხსნეს და უჩი პენსიის ინაბრი ფენია შეიძლება სამუშაო ადგილები არც ადრე იყო და არც ახლა არ არის ჩემი ასაკისები მომწონდა ეხა კიდე სათ ამოვიდა არავი კერძო მუშაც არ არის აბა ჩვენ მეგრე ვართ ისე როგორც ვიყავით დავისეთყვეთ და გაუბედოთ და ჩვენი მომხედი კაცი არის და მე მგონი არ უარესო. ასე რომ